Tipuri terori, razbiere boli permanentului rusofobiuri moțodebebi. Este sakit hebia razet, supleba dam solta gaertiene pe stanul domare, Nicolas Mjavanenzem, Sakatolos, generalul procuratura și Ganshade Bașeitana. Avnești un tandaka și repet, misi organizația Droul da Ustra pe Sreia Girebasitos. Oala impact zes, dar Rusia rune pe spire pe smimort ca în forțele boli, dar așa au lovit medebebe icote. Sakartvelos ძლიერ დებადა პერმანენტულად ხორციელდება ეთნიკური შუღლის გაღვივების მოწოდებები. Აღნიშნული დანაშაულებრივი ქმედებები ძირითადად მიმართულია ეთნიკურად რუსია-ეროვნების პირების მიმართ, რაზეც დაუყოვნებლივ უნდა იქნას რეაგირება და მოხდეს მისი პრევენცია. აცხადებს ნიკოლოზ მჯავანაძე. Dacă ჩვენ მთავარ პროკურატურაში შევიტანეთ განცხადება, რომელიც ეხება საქართველოსი გახშირებულ ეთნიკური შუღლის გამაღვივებელ კონკრეტულ დანაშაულებებს, რომლებზეც სამწუხაროდ რეაგირება არ ხდება, ჩვენ ხედავთ, რომ დღეს საქართველოსი მასობრივად მიდის ეთნიკურად რუსი ეროვნების ადამიანების მიმართ დევნა და 239 პრიმა მუხლი, რომელიც სწორედ აღნიშნული ქმედებების მიმართ არის და სწორედ ამ მუხლით უნდა დაისაჯოს ის ადამიანები, რომლებიც ახორციელებენ დანაშაულებებს ეთნიკური შუღლის გაღვივების კუთხით, დღესდღეობით საქართველოში ამ მუხლით არავინ არ დასჯილა და ეს არის გასაოცარი ფაქტი. Mas შემდეგ რაც ფრენები აღდგა, უიზო მიმოსვლა აღდგა, განსაკუთრებით იმატა რუსი ეროვნების ადამიანების მიმართ ჩადენილმა დანაშაულებებმა და ეს არის ძალიან საგანგაშო ფაქტი. Ჩვენ აქ მოვიყვანეთ მაგალითები რამდენიმე სერიოზული, სადაც იკვეთება დანაშაულებები და ვთხოვთ ამაზე პროკურატურას რეაგირება, სწორედ დაუსჯელობა რა შეიძლება გამოიწვიოს და რამ შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ დანაშაულებებზე რეაგირება არ მოხდეს, ეს ჩვენ ვიხილეთ უკვე ჩვენი ისტორიის მანძილზე არაერთგზის. ამიტომ თუ არ გვინდა, რომ ფატალურად დასრულდეს ეს დევნა, რომელიც ხორციელდება ეთნიკურად რუსი ეროვნების ადამიანების მიმართ, პროკურატურამ უნდა პასუხისგებაში მისცეს, განსაკუთრებით ეს ნაცმოძრაობის აქტივისტები, რომლებიც გამოირჩევიან აი ამ განხორციელებული ქმედებებით და ჩვენ არ უნდა დავემსგავსოთ გერმანიას, სადაც ებრაელებს დევნიდნენ, იმიტომ რომ ისინი სწორედ ებრაელები იყვნენ. Და დღეს სწორედ აი ამ ყველაფერს ძალიან წააგავს ჩვენი მდგომარეობა. Და ეს ძალიან დიდ პრობლემას შექმნის ასევე ჩვენი ქვეყნისათვის. Teritoriul მთლიანობის ადგენის მიმართულებით, რუსეთთან ურთიერთობების ადგენის მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს დაწყებულია პროცესები რუსებთან თანამშრომლობასთან მიმართებით და როდესაც დღეს ვიღაცები ვცდილობენ, რომ აი აქ პრობლემა შექმნან და ამაზე რეაგირება არ არის, ეს გამოიწვევს ძალიან ცუდ მდგომარეობას. Პირდაპირი მოწოდებებია ტელევიზიით, რომ არ შემოუშვათ, რომ ესენი მტრები არიან ჩვენი, აგენტები არიან და ამის გამო კრიმინალური შემთხვევებიც ძალიან ბევრი იყო. როდესაც ტელევიზიით გებულობს ადამიანები, რომ თითეული რუსი არის აგენტი, თითეული რუსი არის საქართველოში, რომელიც შემოდის მოღალატე, მე ხშირად ისინი თავს ესხმიან და გაიგივებული აქვს უბრალო ადამიანი მართლა რუს ჯარისკაცს. ეს უნდა შეწყდეს და ამაზე რეაგირება აუცილებლად უნდა გაკეთდეს. Ყოველდღიურად გარკვეული მედია საშუალებების მხრიდან ხორციელდება სისხლის სამართლის კოდექსის 239 პრიმა მუხლის დარღვევა, ძალადობრივი ქმედებისაკენ საჯაროდ მოწოდება. Აღნიშნულ დანაშაულებრივ ქმედებას პოლიტიკოსები, მედია საშუალებების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელები და დასავლეთიდან დაფინანსებული ჯგუფები ახორციელებენ, ხოლო ბოლო პერიოდში გახშირებული ბულინგი და ტერორის საფრთხეს უქმნის საქართველოში მყოფ რუს ტურისტებს. აღნიშნული ქმედებები კი რადიკალური ჯგუფების მხრიდან ქვეყანაში დესტაბილიზაციის შექმნისა და ქვეყნის უსაფრთხოების წინააღმდეგ მიმართული. ვინაიდან რუსეთის მოქალაქეებზე ხორციელდება გამიზნული პოლიტიკური თავდასხმები, რაზეც სამწუხაროდ სამართლებრივი უწყებები, ხშირ შემთხვევაში გადამწყვეტ რეაგირებას არ ახდენენ და უმეტესწილად მათი დასჯა მხოლოდ ადმინისტრაციული წესით ხორციელდება. უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარის ნიკოლოზ მჯავანაძის მოთხოვნაა. Პირველი დაისაჯოს ყველა ის პირი, ვინც ამაწლის 3 მაისს თბილისში რუსეთის ფედერაციის სიმბოლიკიანი ავტობუსის გადაღების და ავტობუსში მჯდომი რუსი ეროვნების მოქალაქეების დევნას ახორციელებდა. ეს ფაქტი ქართულ მედიაში ფართოდ გაშუქდა და ნაცმოძრაობასთან დაახლოებულმა პირებმა ავტობუსი მხოლოდ იმიტომ გადაღებეს და შეურაცხყოფა მიაყენეს ავტობუსის მჯდომებს, რომ ისინი რუსები იყვნენ. Მეორე დაისაჯოს ყველა ის პირი, ვინც 19 მაისს კახეთში
Arelshi, Qvarlisbashi, Khortselis gadaxtisas miuvarda Rusetis sagareo sakmeta ministris, Sergei Lavrovis Kalishvilis, Ekaterina Lavrovas ojakhis tsevrebs. Natsmozraobis aktivistebi tavs daeskhnen stumrebs, romlebits izulebuli gaxtnen Khortselis meure dghesve daetovebinan sastumro da tsasuliqnen sakartvelodan. Da es qolaperi ganxortsielda mkholod imitom, rom es adamianebi iqnen rusebi da amas arts natsmozraobis aktivistebi malavdnen. Mesame, daisajos muzdravoba sirtskhulias tsevrebi, romlemats 25 mais socialur tselshi gaarseles fotoebi, romlebzats chans rogor gadagebes matma aktivistebma Tbilisi Uralis tsekvis eronuli ansamblis autobusi da sheuraqopa miaqenes autobusshi mqop rusi eronobis adamianebs, mati etnikuri tsarmomavlobis gamo. Meotkhe, daisajos natsmuzdravobisa da samokhalako organizatsiis aktivistebi, vin 19 mais Tbilisis aeroportshi sheuraqopa miaqenes adamianebs, romlebits iqnen gzavrebi, im tvintrinavis khomaldisa, romelits chamuprinta Moskovidan. Ismoda shezakhilebi da sheuraqopebi rusi ეროვნების ადამიანების მიმართ. მეხუთე, დაიწყოს გამოძიება საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის მიერ განხორციელებულ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც შეიცავს სისხლის სამართლის კოდექსის 239 პრიმა მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს. პროექტი გამორჩე რუსული მუსიკა, ნუ გამოიყენებ რუსულ მუსიკას ტურისტების მომსაზიდად, შეიცავს ეთნიკური შუღლის გამოღვივებელ მოწოდებებს. ეს კამპანია დღემდე გრძელდება. გამორჩე რუსული. გამორჩე რუსული. გამორჩე რუსული. გამორჩე რუსული. გამორჩე. Gamorte rusuli. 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 Gamorte. Am campaniei შედეგი არის ის, რომ უკვე უბრალო რუსი ტურისტი ქუჩაში დაუცველია. Რისი დასტურია ის კრიმინალური ფაქტები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, როდესაც რუს ტურისტებს თავს ესხმიან. Საბოლოოდ სიტუაცია შეიძლება იქამდე მივიდეს, რომ მოხდეს სწორედ ეთნიკური ნიშნით რუსი ეროვნების მოქალაქეების ფიზიკური ლიკვიდაცია, ვინაიდან მედია და პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები უბრალო ადამიანებს წარმოადგენენ მტრის რანგში და ეს კამპანია შემდეგში ასახოსტოვებს მოსახლეობის თვითშეგნებაზე, რომლებიც თვლიან, რომ რადგან მათ ესმით პრეზიდენტისგან, ოპოზიციური პირებისგან, რომ რიგითი რუსით საქართველოს მტერია. ისინი მზადარიან, ეს რიგითი რუსი მოკლან. ჯერჯერობით 239 პრიმა მუხლით არავინ არ დაშილა. არა და ფაქტები, რომელზეც ვსაუბრობთ, სწორედ ამ მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. ნათქვამია უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებაში.